Zogadat proiecte mi-am ძალიან კარგი არის, ობიექტურად კარგია, მით უმეტეს ისეთ ისეთ მედია სივრცეში, სადაც ძალიან სტანდარტიზებული არის ინფორმაციის მიწოდება, არის რაღაც განსხვავებული, სხვანაირი, ამავდროულად ძალიან ადამიანური ისტორიები, გასაგებია რომ ხშირად ეს ისტორიები უფრო ბევრს ყვება, უფრო დიდ სურათს უფრო კარგად წარმოაჩენს, ვიდრე რაღაც ასე ვთქვათ, ჭალებში პროფესიონალ გაკეთებული საინფორმაციო სიუჟეტი, რომელიც თქვათ მეინსტრიმულ მედიაში გადის ძირითადად. ამ მხრივ არის ძალიან კარგი, ძალიან წარმომადგენლობითი არის. იძლევა ისეთ საშუალებას, რომ დავინახოთ ბევრი ისეთი თემები, ადამიანები თუ მოვლენები, რომლებიც საერთოდ რჩება ძირითადი საინფორმაციო სივრცის მიღმა. Ძალიან კარგი ენაა, ძალიან კარგი თანამედროვე ჩემი აზრით ჟურნალისტიკა, ძალიან დემოკრატიულ თავისუფალ ენას იყენებს, ახალი ამბების თხრობით, ძალიან ჰუმანურ საკითხებს. ახლა რაც შეეხება დღეს ჩემი აზრით, ეს დღეს მოვაკავე ჩვენ პრეზენტაცია, ძალიან საინტერესო არის თქვენს დაინახეთ ხო სტუდენტებისთვის, მით უმეტეს რომ ჟურნალისტიკის განათლება ზოგადად ძალიან ბევრ ცვლილებას განიცდის, ძალიან ბევრი ხარვეზი ამავდროულად შემოდის ჟურნალისტიკის ახალი ფორმა, მათ შორის ახალი მედია თუ ასე შემდეგ, არა მარტო ისე ვთქვათ ტექნიკური ფორმა, არამედ თვითონ ახალი ამბების თუ ინფორმაციის გადმოცემის ახალი ფორმები. ძალიან კარგად ჯდება თქვენი პროექტი აი ამ პროცესებში, როგორც საგანმანათლებლო კუთხით, ისევე ზოგადად მედიაში მიმდინარე პროცესების კუთხით. ძალიან კარგი არის, რომ თქვათ ადამიანს, ამ შემთხვევაში სტუდენტს ხო, მოსწავლეს შეუძლია დაინახოს, შეხედოს რაღაცა ისეთ ჟურნალისტურ პროდუქტს, რომელიც არ არის დაშტამპული, არ და რაღაც განსხვავებული, სხვანაირი დაინახოს და თვითონაც იფიქრონ, როგორ შეიძლება საუკეთესოდ გამოიყენონ თავისი პროფესია. ამ მხრივ არის ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი და რა ვიცი, იმედი მაქვს კიდე გიხილავთ ხოლმე ჩვენთან, მოიმოყავთ კიდე.